შრომის სარკე, როცა ვფიქრობ, როცა ვწერ და ჩემ თავში ვიხედები, ვინა ვარ მე კაცო, რა მაქვს ესეთი? ან კარგი, ან ცუდი. ეს ცუდები გულში ჩახუტებელი მყავდეს და არავის დაუთმო? თუ როგორც ნაგავი მოიცილო. სულს გამოგვამუნდა. სული ძალიან ძალიან ფაქისი რამ არის. იმის ისაა უკვდავი, ეს სხეული კი არა. ეს სხეული ჩაიფლება სადღაცას. და ასეც უნდა მოხდეს. მაგრამ იმას რა უყო? იმაში შევინარჩუნო, დავტოვო ის, რაც მე არ მამაღლებს, მამცირებს. სულის მოვლა, ვინც სულს დაკარგავსო ქრისტეს აქვს ნათქვამი ხო? ის არ უნდა დავკარგოთ, ის არ უნდა დაეცეს. იქაა სიძლიერე, საერთოდ იქ არის საწყისი ჩვენი ყველაფრისა. ამიტომ აი ეს პატარა კითხვაც სიყვარული. რა თქმა უნდა, მე ვერ გავშლი ეს თემა მთლიანად, ძალიან დიდია, მაგრამ და თქვენმა გულმა იფიქროს ამაზე და წერეთ. წერეთ ხშირად. იმიტომ კი არა რომ შვილებს დაუტოვოთ, მერე ნახე რა დავწერეო, არ უნდათ იმეთ, ეს მემკვიდრეობა არ დაუტოვოთ. იმან თავიანთი აკეთონ. შეიძლება შეაგდო ბუხარში და დაწვა, მაგრამ ხო გაეგე შენ? შენ სულში ხო ჩაიხედე? არა? ვინც თავის სულთან მართალია, თავის სინდისთან მართალია, მეტი გზა არ არის.